აი ბატონო გიორგი, ისევ ქართულ გეგმას მინდა დაუბრუნდე, ნუ პრინციპში მე ისე შტაბის-ყრება დამჩარო ეს აი საქართველოზე მოფიქრალი ადამიანების გეგმა არის და გარევით არის პოლიტიკური რაღაც დაკვეთა და ის არ იქნება და მე თქვენი აუდიტორიის შემხედარე მივხვდი რომ ყველას გვაწუხებს რომ ცუდად ვითარდებით 14 წელია ადგილს ვკეპნით და პროგრესი არ არის აი ყველაზე ცუდი ფონი ეხლა არის და ეხლა რომ გადაწყვიტეთ უფრო უარესი პირობებიდან დაწყება არ ვიცი რამდენად ეფექტური იქნება და რამდენად იმუშავებს ეს გეგმა მესმის რომ როცა უჭირს ნაციას მაშინ უნდა შეიკრას და რაღაცა უნდა განახორციელოს თუმცა ეს გეგმა უშუალოდ ეხლა ამ კონკრეტული მოკლევადიანი პრობლემატიკის გადამჭრელი ნამდვილად არ არის და ეს არც არის ჩვენი ამოცანა რომ ეს ტაქტიკური პრობლემატიკა მოიხსნას ეკონომიკაში ამასთვის არსებობს მთავრობა სამინისტროები ეროვნული ბანკი, რომლებიც მუშაობენ ამ საკითხთან დაკავშირებით, ხოლო რაც შეეხება ჩვენს ინიციატივას, ეს უფრო მომავალზე ორიენტირებულია და სხვათა შორის გარკვეული ეკონომიკური სტაბილურობა ჭირდება იმას, რომ ეს გეგმა განხორციელდეს და ეს ვერ დაიწყება დავუშვათ გეგმის განხორციელება ვერც თებერვალში, ვერც აპრილში და ასე შემდეგ და ამიტომ ჩვენ უფრო მომავალზე ორიენტირებული გეგმა გვაქვს, რომელიც კლასიკური იქნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ იმდენად ობიექტურად და უნივერსალურად იქნება გაწერილი ყველაფერი, რომ ეს გეგმა იქნება მოთხოვნადი 2009 წელსაც, 3 წლის შემდეგ, 5 წლის შემდეგაც, იმიტომ რომ იქ იქნება ძირითადი პრიორიტეტები გაწერილი კლასიკურად. და რაც თქვენ ბრძანეთ, რომ აი პოლიტიკური ნაზავი ხომ არ არის, ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკური გეგმა დაიწეროს ყოველგვარი პოლიტიკური არგუმენტების სუბიექტური თუ ობიექტური ასე თქვა გადასახადი. საერთო ეროვნული ხედვა იქნება მომავალზე. ეს იმდენად მაღალი იდეა, რომ მე მჯერა, რომ სხვადასხვა განსხვავებული პოლიტიკური აზრის ადამიანებიც გაერთიანებიან, იმიტომ რომ ზნეობრივათაც, როდესაც საქმე ეხება ქვეყნის განვითარების გეგმის შემუშავებას, იქ უკვე პირადი პრობლემები, სხვათა შორის იმ გუნდშიც, რომელსაც მე ვკრიბავ, შეიძლება პირადად არ მოსწონდეთ ადამიანებს ერთმანეთი, ან მე არ მოვწონდე, მაგრამ თვითონ იდეა არის იმდენად ამაღლებული, რომ და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დავძენ რომ აქ უწმინდესის კურთხევაც ძალიან დიდ როლს თამაშობს იმისათვის რომ ამ იდეის ქვეშ გაერთიანდნენ და ყოველგვარი პირადი და პოლიტიკური ამბიციები დაივიწყონ ადამიანებმა და როგორც გავიქცეს მონაწილე იქნება ამ გეგმის შედგენაში მას ძალიან აინტერესებს და ეურშაბათს ჩვენ გვექნება უფრო დეტალური საუბარი უწმინდესთან და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი გეგმა მისი კურთხევით წარმატებული იქნება და ქართული გეგმა მართლა ქართული იქნება და რაც ასევე ნიშანდობლივია რომ ჩვენ ყოველთვის სამწუხაროდ 90-იან წლებში ვიღებდით რომელიმე ქვეყნის მაგალითს პოლონეთის და ასე შემდეგ და ეს გარკვეულწილად პროფესიონალი ეკონომისტებისთვის შეურაცხყოფელიც კი იყო, იმიტომ რომ დღეს არსებობს საქართველოში სპეციალისტები, რომლებიც არანაკლები ცოდნით და გამოცდილებით არიან და მით უმეტეს ჩვენს ქვეყანაში იმდენი ეკონომიკური რაღაც კატაკლიზმა მოხდა, რომ აი ძალიან ბევრი ინფორმაცია არის დაგროვილი იმისათვის, რომ ქართული გეგმა თვითონ როგორც მოდელი შეიქმნას და არ არის გამორიცხული ეს გეგმა სხვა ქვეყნებმა გამოიყენონ შემდგომ. თუ მართლაც აი ესეთი პროფესიონალური კუთხით მივდექით და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ქართული გეგმა იტყვის თავის სიტყვას საქართველოში. კარგით, ეხლა გამახსენდა ოცბად ესა გიორგი ძალიან კარგი ლექტორი მყავდა უნივერსიტეტში ვალერიან ბახტაძე და მისი ის იყო გამოკვლევასავით რომ არაპროდუქტიული იყო მონების ესე ვთქვათ შეჯვარებით მონის გაზრდაო საშუალოდ 18 წელი ესე ვთქვათ ფერმის მსგავსი ქონია თურმე ამ რომაელებს და არაპროდუქტიული და არაეფექტური იყო და პირდაპირ აგრესიაზე წასვლას არჩევდნენ რომაელებიო რომ მონა მოეყვანათ რომში და არა გაეზარდათო აი მე არ ვიცი ახლა მე გისმენდით და თქვენ განსაკუთრებული ხედვა და ისა გაქვთ ინტერესი იგივე კვალიფიციური კადრების ესე ვთქვათ მომზადების პროექტი გაქვთ რომ ჩვენვე მართოთ ჩვენი ქვეყანაო 5 წელი ადამიანი რომ წავა საზღვარგარეთ სასწავლებლად ჩემის ვარაუდით არ ვიცი ახლა ეს ძალიან დიდი ხარჯებიც არის და იქიდან ალბათ 60% დარჩება იქ ხო მაღალი ხელფასებია შევძლებ ჩვენ აქ დაქსელ დაუშვათ გურიაში აგრონომს მივცეთ 3 და 5,000 რაც საშუალო ხელფასია ამერიკაში აგრონომისა ვერ შევძლებ და წამოვლენა დიდი მადლობა ძალიან საინტერესო შეკითხვა არის
თუმცა აგრონომს და მეთანხმებით რომ 5 წელი სწავლა ნამდვილად არ ჭირდება და იმდენად დეტალურად გაწერილი იქნება რომ დავუშვათ მეფრინველეობის სპეციალისტს არ დაჭირდება 6 თვე ან 1 წელი სწავლა ისწავლის ჩამოვა უნდა როდესაც სახელმწიფო იქნება აქ ჩართული და თითოეულ ადამიანს ექნება საზოგადოებრივი პასუხისგებლობა მას წინასწარ ეცოდინება რა დატვირთვით მიდის იმიტომ რომ გარკვეული ასე ვთქვათ იდეოლოგია უნდა განხორციელდეს ხა იდეოლოგია ჩვენ ცოტა ცუდი სიტყვა გონია შეიძლება საბჭოური პერიოდიდან გამომდინარე მაგრამ რეალურად უნდა გატარდეს და ახალგაზრდებს უნდა აუხსნათ რომ ეს იქნება ის თაობა რომელიც გადაიბარებს თავის ქვეყნის განვითარებას გნებავთ ეკონომიკური კუთხით გნებავთ სხვა კუთხით იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ არც თუ ისე ბევრი გამოცდილი სპეციალისტები მიუხედავად იმისა რომ ვინც არიან საკმაოდ სერიოზული ხალხი არიან მაგრამ აი ვეძებთ რომ იქნება 25-30 ეკონომისტი შევაგროვოთ რომ ამენაირად ვიშრომოთ ამ ქართულ გეგმაზე და თქვენ წარმოიდგინეთ 2000 ადამიანი ყოველ წელიწადს პროფესიონალი ჩამოყალიბებული და კიდევ ერთხელ მინდა განმარტო რომ აქ ფუნდამენტურ განათლებაზე და ზუსტ მეცნიერებებზე არ არის საუბარი იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული ბაზა არსებობს საქართველოში და მისი გაძლიერება უნდა მოხდეს მაგრამ პროფესიული მიმართულებით ხო, რამდენი გეოლოგი გჭირდება, რამდენი ჰიდროლოგი, რამდენი მეტალურგი თუ სხვა დარგებში, თქვენ იცით რომ საკმაოდ სწრაფად ვითარდება ტექნოლოგიები მსოფლიოში და ამიტომ ტექნოლოგიის შემოტანა ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ინტერნეტით რაღაც გადმოიღო, მაგრამ ის არ გამოვიდეს, რაც ჩანაფიქრში არის. ამიტომ ეს ახალგაზრდები, როდესაც დაბრუნდებიან, გარდა იმისა, რომ საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიურ, ასე ვთქვათ, მიმართულებებს განავითარებენ საქართველოში და მაღალ ტექნოლოგიურსაც და თვითონ ხარისხიც მაღალი იქნება იმ ტექნოლოგიების. გარდა ამისა, პირადი კონტაქტები ექნებათ მათ უყურებენ. და გამოცდილება წარმოედგინეთ, როდესაც გავუშვებთ ახალგაზრდას ჰოლანდიაში რაღაც აგრარულ უნივერსიტეტში, მასთან ერთად ისწავლის გერმანელი, ინგლისელი, სხვა ქვეყნის წარმომადგენელი, რომელიც თავის ქვეყანაშიც წარმატებული გახდება და მას პირადი ურთიერთობა ექნება. ის ბიზნეს გეგმასაც ერთად დაწერს, ინვესტორსაც ერთად მოიძიებს, პროდუქციის რეალიზებაზეც ერთად იფიქრებს და უფრო საინტერესო გახდება ჩვენი ეკონომიკის შესაძლებლობა. კარგით, კი ბატონო, ღერთ ვაგისმინოთ. მოდით ბატონო გიორგი მაყურებელი შემოვიყვანოთ. გისმენთ, დიახ, ეთერში ხართ ბატონო? გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო გიორგი, ერთი შეკითხვა მაქვს. რა თქმა უნდა, იდეა თავისთავად კარგია და ერთი რა მაინტერესებს, თქვენ სად გაქვთ ინსტიტუტი დამთავრებული? დიდი მადლობა, მოგახსენებთ, მე დავამთავრე თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი, საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობები, თუმცა 2 წელი ვსწავლობდი მოსკოვის ლომონოსოვის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს სპეციალობით ეკონომისტი, რა თქმა უნდა. ანუ ეკონომისტებშიც გვაქვს პრობლემა ეკონომისტებში? ანუ მე ვაკეთებ იმ საქმეს, რაც ვიცი და ალბათ ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს რეალურად და ეკონომისტებში ჩვენ პრობლემა არ აქვს, უბრალოდ მათი პოტენციალი უნდა რეალიზებული იყოს და ზუსტად დღევანდელი დღეც არის მართლაც ნათელი დღე იმით რომ გარკვეული ინტელექტუალური პოტენციალის კონსოლიდაცია მოხდა და ძალიან მნიშვნელოვანია და არის მოსაზრებები რომ აი ყველას მათ ამ გუნდში გაწევრიანებულ ადამიანებს ყველას თავისთავი სხვადასხვანაირი ხედვა აქვს მაგრამ ბუნებრივია საინტერესო არის მრავალაზრიანობაში იბადება ზუსტად ის ძირითადი და მართლაც ჭეშმარიტი აზრი რომელიც იქნება გადამწყვეტი ამა თუ იმ დარგებში და ამიტომ მე არ მეშინია იმის რომ ესე სხვადასხვა ეკონომიკური ხედვითაც განსხვავებული ადამიანები შეიძლება შეიკრიბონ. პირიქით ეს ძალიან სასიამოვნო და საინტერესო იქნება. აი და არ ვიცი ახლა ეს ილიას გზა ცნობილი არის ინტელექტუალური რესურსების ესე ვთქვათ აკუმულირებით ნაცია წინ წავა ეცე ნაწილად კავშირის გამოსვლა ამის ის არის დაფიქსირება რაღაცა დოზით გვაქვს რაღაცა დოზით დაუშვათ გავწვით სხვაგან მოვიყვათ მე აი სხვა შორის იგივე ხა უნივერსიტეტში იქ მე მახსოვს პირველ კორპუსში 15 წლის წინ ვიყავი გეოლოგიურ მუზეუმში ყველაფერი გვაქვს ცოტა თავად ბუნება ლექტორმა გითხრა თავად ბუნება აიძულებს საქართველოს რომ რაციონალურად იქნას ყველაფერი გამოყენებულიო აქ უკვე კომპლექსური ცოდნის ადამიანთა გუნდია საჭირო ვერ შევძელით ჩვენი ქონების სწორედ განკარგვა სწორედ მართვა სხვა პრობლემებიც გვიდგას აქ გარეშე ჩარევა იგივე ხა დღეს ფაქტიურად თელი
ენერგეტიკა რუსების ხელში არის, წყალიც რუსების ხელში არის, ტყეების, აი როგორ გინდათ ეს გაარღვიოთ. ეს ქართული გეგმა აი რაღაც ნაციონალური ეკონომიკის დაცვა განვითარებისკენ როგორ მოიმართება. მე არ მინდა წინასწარ გავუსწრო მოვლენებს, ვინაიდან თითოეული გადაწყვეტილება უნდა მიიღოს აი იმ გუნდმა, რომელიც იმუშავებს. რა თქმა უნდა, მთავრობასთან კოორდინაციაში და მე მჯერა რომ ეს იმდენად საინტერესო იდეაა რომ მთავრობის სხვადასხვა ასე ვთქვათ სტრუქტურებსაც დააინტერესებს და მე მზად ვარ რომ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლო, მაგრამ არ გამოურიცხავ რომ შეიძლება გარკვეული რაღაც სახელმწიფო რეგულაცია ან სახელმწიფოს მიერ გატარებული სტრატეგიები გამოჩნდეს, რასაც თქვენ ბრძანებთ უშუალოდ იმ რესურსების მიმართ, რომელიც ჩვენს ქვეყანას ღვთისწყალობით გააჩნია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ტერიტორიის 40% არის ტყით დაფარული და ეს საკმაოდ დიდი სიმდიდრეა. ოღონდ თქვენ როგორ ბრძანებთ, რა თქმა უნდა, ამას რაციონალური მოხმარება ჭირდება, ელემენტარულად ეკოლოგიური პრობლემები რო არ წარმოიშვას და ამას ყურადღება ჭირდება სახელმწიფოს მხრიდან. ასევე წყალთან მიმართებაში 65 მილიარდი კუბომეტრი წყლის რეზერვი არის ბოლო კვლევით, თუმცა საკმაოდ დიდი ხანია კვლევა აღარ ჩატარებულა და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და მათ შორის თქვენ იცით რომ წყლის რესურსები შედგება ზედაპირული წყლებით, მიწისქვეშა წყლებით, მინერალური წყლებით და თერმული წყლებით, ხო? და მსოფლიოში სასმელი წყალი მთლიანი წყლის რეზერვის არის 9%-ზე ნაკლები. და საქართველოში სტრუქტურა კი საკმაოდ ესეთი პერსპექტიულია, სასმელი წყლის ნაწილი ამ სტრუქტურაში საკმაოდ დიდია და ჩვენ ვიცით იგივე მსოფლიო ბანკის დასკვნაშიც და სხვა საერთაშორისო კვლევებშიც არის ცნობილი, რომ 2025 წლისთვის მსოფლიოში წყლის დეფიციტი იქნება 50%. და ეს ძალიან პერსპექტიულია, თუმცა ამას ძალიან რაციონალური გამოყენება ჭირდება, იმიტომ რომ თქვენ როგორ ბრძანებთ, მართლაც საქართველოში არის ცოტა ყველაფერი, იგივე ნავთობიც, ბუნებრივი აირიც, ქვანახშირი, თუმცა დაბალი ასე ვთქვათ ხარისხის, სპილენძი, ტყვია, ოქრო, მანგანუმი, მარმარილო და სხვა ის სიმდიდრეები, რომლებიც სწორი და რაციონალური გამოყენების შემთხვევაში შეიძლება ზუსტად ის ქვეყნის დოვლათის შემქმნელი იყოს. თუმცა ამასაც რა თქმა უნდა ძალიან ყურადღებით მოპყრობა უნდა რომ ჩვენ არ დავზარალდეთ პირველ რიგში აი ამ ყველაფერსკენ. არის ბევრი კითხვები მაქვს, ეს მართლა დიდი ტევადობისა სიტყვა ქართული გეგმა, ეს აშკარად ნაციონალური პროექტი იქნება, ანუ აი იგივე თქვენ რასაც ბრძანებთ ახლა მოგვიწევს კოორდინირება მთავრობასთან. სანამ ამ მთავრობას ამის გავაგებინებ, აღარაფერი აღარ იქნება მისახედი. არა, ნუ ეს საერთოდ გარამატო ჩვენს ქვეყანაში ყველგან ჭირს საზოგადოებამ ზემოქმედება მოახდინოს მთავრობაზე, ეს დაახლოებით 3 ციკლს მოიცავს, საშუალო კოეფიციენტს არსებობს 3. რომ მიდის, რაღა გრჩება, ტერიტორიები გვატნება, ეკოლოგიაში საშინელი ფონი არის, ზღვას მე აქ ნახევარი აჭარა. ვერა და ვერ აი პირველი რიგის საქმეებიც კი ვერ ჩამოყალიბდა და ვერ დაკონკრეტდა. იმის მაგალითად რომ იგივე აი დაუშვათ თურქეთთან ურთიერთობის დროს ჩამოიქნას იმ ხვადაღებული ჭოროხის კაშხალების საქმე, არაფერიც არ ხდება. მიდის რაღაც მიტინგები ბათუმში და მეტი არაფერი. კომპლექსურად ესე იგი დაგეგმა უნდა ნომერ პირველ პრობლემებს. არ ხდება ეს, აი თქვენ მოგისმენიათ მთავრობისგან რა არის პირველი რიგის სამუშაოები. მე არ მომისმენია. იყო შაშა, როდესაც ხორბალზე ფასმა მოიმატა, პროექტიც იყო, სახელმწიფო პროგრამა იყო მარცვლეული კულტურების, ესე ვთქვათ, მოწევისა და გაჩერდა, კაპიკი ფული არ იყო ბიუჯეტიდან გამოყოფილი. კოლოსალური თანხები იყრებოდა არმიაში. რა შედეგი მივიღეთ. აი როგორ შეძლებთ თქვენ ხელისუფლების დაინტერესებას რომ დააჩქარონ პირველი რიგის საქმიანობის გასრულებაზე ფიქრი. დიახ, მე მინდა მაინც კიდევ ერთხელ აღნიშნო რომ მთავრობას საკმაოდ მწვავე პრობლემები აქვს ომის შემდგომი პერიოდიდან გამომდინარე, ასევე მსოფლიო კრიზისიდან გამომდინარე და ეს ტაქტიკური გეგმების განხორციელებას მე ვიტყოდი რომ შეძლებს დაგვარად ეფექტურად ახორციელებს დღეს არსებული პრობლემატიკა. მინდა გითხრათ რომ საზოგადოებამ და მოსახლეობამ უნდა იცოდეს რომ საკმაოდ ჩვენზე განვითარებული ქვეყნები არიან ეხლა ეკონომიკურ რეცესიაში, დეფოლტის პირას არის მისული ნახევარი ევროპა და ჩვენთან ღვთისწყალობით ჯერჯერობით ესეთი მწვავე ნიშნები არ შეინიშნება. თუმცა რა თქმა უნდა პრევენცია აუცილებელია იმისათვის რომ არც შეინიშნებოდეს ბოლო ასე ვთქვათ მომავალ პერსპექტივაში. თუმცა რასაც თქვენ ბრძანებთ რომ პრიორიტეტები უნდა განისაზღვროს, ზუსტად აი ეს გუნდი და ჯგუფი იქნება იმის და არ მოგისმენთ მთავრობა იქის ეს არა პრიორიტეტი. აი ხა რაც შეეხება მაგ მეორე მიმართულებას. როგორ დააწურებთ მთავრობას? თუმცა მე არ მგონია რომ
არ იყოს საინტერესო ნებისმიერი ასე ვთქვათ კონტექსტით ეს გეგმა, იმიტომ რომ მართლაც ძალიან საინტერესო ადამიანები იყრიბებიან და მე ღრმად ვწამს რომ უფრო მეტიც იქნება და სხვათა შორის არ იქნება მხოლოდ ეკონომისტები და სპეციალისტები, უფრო თეორეტიკოსების გარდა, აქ იქნება უშუალოდ პრაქტიკოსები, ბიზნესმენები, მეწარმეები, ადამიანები, ვინც პრაქტიკულად ახორციელებენ თავის საქმიანობას, რომ დაბალანსდეს ის თეორიები და რაღაც, ასე ვთქვათ, გაუაზრებლად არ დაიგეგმოს რაღაც, მაგრამ რაც შეეხება თქვენ რadzანეთ, რომ აი ტერიტორიები იკარგება, ну ჩვენ ხედავთ, რომ ახლა ძალისმიერად ამ ტერიტორიების დაბრუნება პრაქტიკულად შეუძლებელია და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ განვითარდება ეკონომიკა. რამდენად მიმზიდველი გახდება საქართველო აფხაზებისთვის, ოსებისთვის, ახლა ჩვენ ტერიტორიების დაბრუნებასთან ერთად ბუნებრივია ის ხალხიც უნდა დავიბრუნოთ, ხო? იმ ხალხთან ამაზე გეგმა გეგმა შემუშავებული. ეს გეგმა თავისთავად ყველაფერს და მათ შორის ოღონდ პოლიტიკაზე კი არ უნდა იყოს ეკონომიკა დაყრდნობით, ჯერ ეკონომიკური სტრატეგია უნდა შემუშავდეს და მასზე განისაზღვროს პოლიტიკა, რომელ ქვეყანასთან უნდა გქონდეს ჩვენ ნორმალური ურთიერთობა, რა ინტერესები უნდა გქონდეს იმისათვის, გნებავთ ექსპორტთან მიმართებაში, იმპორტთან მიმართებაში, მაგრამ თვითონ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაც ბუნებრივია უნდა მოხდეს ეკონომიკური მიმზიდველობის ფონზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. კარგით ბატონო გიორგი, მაყურებელი ყავს, მოდით შემოვიყვანოთ. გისმენთ ბატონო? გისმენთ, გამარჯობათ, გისმენთ. მინდა ბატონ გიორგის დაუბრუნდეთ მაცხოვრებელი ვარ. წყლის გრაფიკი მოიმატებს თუ არა და მეორე კიდე მახათის მთაზე სულ 300 მეტრი არის ასფალტი დასაგები, ეკლესიას და რუაძე და ანახევრეს ქალაქამდე, მარჯანიშვილამდე 8 კილომეტრი ხდება. და ეს გაანთავისუფლებს ბევრ მაგისტრალს. ცენტრალურ ქუჩაში და არის თუ არა ეს პროექტი და წყალზე როგორ იქნება. დიდი მადლობა. ჩამოგვიყვანეს ყოფით პრობლემები. ხო, ჩვენ საკმაოდ გლობალურ საკითხებს შევეხეთ, თუმცა მე მინდა დიდი პატივისცემა საქმეა ვიდრე მივესალმო ისნის რაიონის მოსახლეობას, ვინაიდან იქაც არის გარკვეული პრობლემები, განსაკუთრებით ვაზის უბანში, მეტრომშენში, წყლის გრაფიკთან დაკავშირებით, როგორც დაგვირდა თბილისის წყლის ხელმძღვანელობა უახლოეს მომავალში კიდევ გაიზრდება, გარკვეული პერიოდით უკვე გაიზარდა. რაც შეეხება მახათის მთის იმ გზის საკითხს, მე საკმაოდ კარგად ვისნობ, ალბათ თქვენს გახსოვთ, რომ ასე ვთქვათ, ზაფხულის პერიოდიდან ვაპირებთ ჩვენ ამ ყველაფრის განხორციელებას, თუმცა იმ საომარმა პრობლემებმა საკმაოდ ხელი შეუშალა ამ ყოფითი და საყოფა ცხოვრების საკითხების გადაჭრას და აქვე მინდა ბატონ დავით გითხრათ, რომ ისნის რაიონში ესეთი ახალი ინიციატივა მაქვს, მე ყოველთვიურად უშვებ გაზეთს, თუ რას აკეთებს მაჟორიტარი დეპუტატი, რომ თითოეულმა ამომრჩეველმა იცოდეს, რამდენად ვასრულებ მე იმ გეგმებს, მიუხედავად ამ გლობალური პრობლემებისა, მე ვცდილობ, რომ ის ყველა დანაპირები და ის ყველა პროგრამა, რომელიც არის განვახორციელო მოსახლეობისათვის და აი ესეთი ახალი ინიციატივა იქნება, რომ წლის ბოლომდე ისნის მაცხოვრებლები პირველად ისტორიაში არ ყოფილა ეს მიიღებენ ისნის რაიონის ბიუჯეტს ჩემს გაზეთში აღბეჭდილს და თითოეული მუხლი იქნება გაწერილი რა თანხები რაზე გაიხარჯება 2009 წელს და მე საზოგადოება ერთად ჩემთან ერთად ვიმსჯელებთ იმაზე თუ რა ჯობია რაში უფრო მეტი თანხა არის დასახარჯი და ალბათ ეს გამჭვირვალობაც იქნება გარკვეულწილად ერთ-ერთი ახალი კულტურის შემომტანი ტრანსპარენტულობისა სახელმწიფო სტრუქტურასა და საზოგადოებაში. ეს მაინც ლოკალური პრობლემები არის. მოდი ჩვენ მაყურებელი შემოვიყვანოთ. კიდე მე მაინტერესებს მათი აზრი მაყურებლებისა ქართული გიგანტური გეგმის გარშემო. გისმენთ? დიახ, ეთერში ხართ. ისმენთ კარგად. მოგესალმებით ბატონო დავით, მოგესალმებით ბატონო გიორგი. ბატონო გიორგი, თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ალბათ ჩემ ხმას და დასახელება არ დაგჭირდებათ. თქვენ უაღრესად წარმატებული პიარში გიბრძანდებით, მინდა მოგახსენოთ, რადგანაც არ ვგულისხმობ, რომ მე შეუცდომელი ვარ, რა თქმა უნდა მე მომატყუეთ, ჩემთან ერთად მთელი ისნის მოსახლეობა მოატყუეთ და თქვენ ამ წუთში ბატონ დავითს და კვლავ სრულიად საქართველოს მოსახლეობას ატყუებთ. დიდი მადლობა ქალბატონო. თითოეულ ოჯახში ისნის მოსახლეობას გვაქვს თქვენი გაზეთი, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ თქვენ თუ არჩევნებში რაიმე ეჭვი გაჩნდებოდა რომ გაყალბდა,
თქვენ ღირსების დაკნინების ხარჯზე არ შეხვიდოდით პარლამენტში. საკმაოდ უსერიოზულია ჭვები და არა მხოლოდ ეჭვის დონეზე დაიდო ფაქტები, რომ არჩევნები გაყალბდა, მაგრამ თქვენ შეხვედით პარლამენტში. თქვენ არ უღირსად იყენებდით ეგრეთ წოდებული კი არა, უფრო ზუსტად გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს ბატონ ლაშა გეწაძის უფლება მოსილებას და თქვენი პიარმენი იყო პირდაპირ და თქვენზე მუშაობდა მთელი არჩევნების განმავლობაში. კარგით, ხალხო. არა, გასაგებია ეს ხედვა, ბატონო გიორგი, რაფასხულს გასცემთ. თქვენი ამომრჩეველი უნდობლობას უცხადებს სისტემას, რა სისტემისაც აირჩა ყველა და მათ შორის თქვენც. ქალბატონ ნანულის კარგად ვიცნობ და სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე მეტი ვისაც გაუკეთე ისნის რაიონში ეს არის ქალბატონი, თუმცა საბოლოო ბოლოს უკვე საკმაოდ დიდი მოთხოვნები გაუჩნდა, თქვენიც იცით რომ 250,000 ადამიანი ცხოვრობს ისნის რაიონში და მერწმუნეთ რომ მსგავსი დახმარება, როგორც ქალბატონ ნანულის აღმოუჩინეთ, არ აღმოუჩენია არავისათვის და ძალიან დასანანია ღმერთმა შეგინდოთ ქალბატონ ნანული, ხვალ ვახტანგ გორგასლის ხსენების დღე არის და მე მინდა თქვენც მოგილოცოთ, საზოგადოებასაც მიულოცოთ და ძალიან სამწუხარო, როდესაც პიროვნულ საკითხებზე აწყობენ ადამიანები თავის, ასე ვთქვათ, რა ვიცი, ხარირი დაკმაყოფილ და არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამწუხარო, როცა ეს პირად საკითხებზე უფრო მეც ფიქრობთ, ვიდრე საზოგადოებაზე. ნუ ფანტასტიკური პასუხი ქონდა ბატონ გიორგი, მე მაინც მინდა ამ ქართულ გეგმას დავუბრუნდე. მე მიხარია გულწრფელად გავნებით, რომ აი რაღაცა პარტიული რაღაც იმების მიღმა ადამიანები მომავალზე ფიქრობენ და ეს აშკარად სერიოზული და გულისამაჩუყებელი შეხვედრა იყო დღეს უნივერსიტეტში. რეაქცია როგორი იყო? კარგია ეს, რომ პატრიარქს უნდა რაღაცა გიგანტური ქართული რაღაცა სამომავლო დოკუმენტი დაიდოს. როგორ აკყვებათ ახლა კარგად გამიგეთ ყველა ჩვენი საქმე ხა მე რომ თხოვოთ რომ მედიის განვითარებაზე რაღაცა დამიწეროთ დაგიწერთ მაგრამ აკო სერიოზული სამუშაოა მე ვნახე ძალიან სერიოზული ხალხი ხა ყველაფერს დავიტანებე და ნოტარ ჯავახიშვილი იყო ეს გიგანტური ხედვის ადამიანი და უზარმაზარი ფინანსისტი ამ ადამიანების და აყოლიება ამ საქმეში ცოტა გაგიჭირდებათ პრინციპში აყოლიებას ვერ დავარქვით, იმიტომ რომ ეს ჩემი ასე ვთქვათ იდეა ქართული გეგმისა გარკვეულწილად ისეთმა ადამიანებმა როგორც ბატონი ნოდარ ჯავახიშვილია, როგორც ბატონი მიხეილ ჯიბუტია, ბატონი ავთანდილ სილაგაძე იყო დღეს და ძალიან გამიხარდა და იმედია რომ ისიც ჩაერთვება ამ საქმიანობაში და ჩვენ ალბათ ერთმანეთს უნდა ავიყოლიოთ ყველა იმ საკითხზე, რასაც ქვეყნის განვითარება, ეკონომიკური განვითარება ქვია, იმისათვის რომ ჩვენ მომავალ თაობებს დაუტოვოთ დაპურებული და დასაქმებული ქვეყანა. ეს არის ალბათ თითოეული ადამიანის ამოცანა და თქვენ კარგად დაინახეთ რომ იყო გარკვეული მოსაზრებები რომ აი შენ შეხვალ პარლამენტში იქ რაღაც თანამდებობებს მიიღეთ მე რეიტყვი არ გსალია და ასე შემდეგ და მე არც ერთ ასე ვთქვათ თანამდებობის მოტრფიალი ადამიანი არ ვარ ეს საკმაოდ კარგად გამოჩნდა სხვათა შორის ჩემი ხელფასიც კი ერთი ლარიც არ ამეღია პარლამენტიდან სრულად გადავრიცხე შეჭირებული ადამიანების ფონდში და ეს იყო პირველი ინიციატივა რომელიც მე პარლამენტში შესვლით გავაკეთე ანუ პიროვნულად მე პარლამენტში არაფერი არ მიმიღია და მაგრამ ჩემ ფუნქციას გძნობ და მაშინ მაცხმევინეთ ერთი რამ აი მე-18 საუკუნე გავიხსენოთ ნუ არ შეიძლება რომ ყველას არ გვახსოვდეს ეს ენციკლოპედისტების კოლოსალური შრომა პრობლემა იყო საფრანგეთში პრობლემა იყო ევროპაში ჰეგელის სიტყვებით მოკლედ გეტყვით უფასოდ წერდნენ თავიანთ გამოკვლევებს და სტატიებს აი ამ ენციკლოპედიის ცნობილი და ზეცნობილი ადამიანები. აი დადეს კონცეფცია როგორი უნდა იყოს ევროპული ცივილიზაცია, პარდონ, ფრანგული ცივილიზაცია, ფაქტობრივად ევროპული ცივილიზაცია იყო. მართლა უფასოდ გაკეთდა ეს ყველაფერი და უანგარდა ნახევრად საიდუმლო ვითარებაში. დადეს, მე მაგას მოყვა რევოლუცია. ამ ენციკლოპედისტების იდეებს წამოვიდა რაღაც არნახული კონსოლიდირება ენერგიისა და ყევები მოყვა იგივე ეს ყაჩაღები რომ დაწერაში მე 23 წლის ბიჭი იყო გასულ შედევრი დაწერა მოლიერი მეთქი ბოდიში ბომარშე იყო იდეოლოგია შექმნეს აი შეძლებთ თქვენ ეს ენთუზიაზმით ხალხის აყოლიებას რომ უნდა ეშველოს ქვეყანა ცოტა ის არის რა ძალიან მნიშვნელოვანი გატაცება ხო არა მე მინდა გითხრათ და ხშირად აღნიშნავ რომ
ნამდვილად არ გახლავართ დონ კიხოტი და რაღაც ქარისტის კვილებთან ბრძოლას ნამდვილად არ ვაპირებთ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი თანხმობა აი ამ დოკუმენტზე, ქართულ გეგმაზე და აი ამ საქმიანობაში ზუსტად ძალიან დიდი ასე ვთქვათ წვლილი შეტანა შეგიძლია თქვენ მედიას ზოგადად და გარდა ამისა უშუალოდ საპატრიარქოს როლიც მნიშვნელოვანი იქნება უკვე როდესაც გეგმით წარუდგებით საზოგადოების და სახელმწიფოს წინაშე და მე დარწმუნებული ვარ რომ თუ იქნება საზოგადოების თანხმობა და სურვილი იმისა რომ მოდით მართლაც ეს გზა არის საინტერესო აი წარმოიდგინეთ პოლიტიკასთან მე რა უკავშირდება აქვს თუ მოხდა შეთანხმება ყველა პოლიტიკური წამსის ასე ვთქვათ მქონე ადამიანებისაც და სუბიექტებისაც ხომ უფრო შვიდი პოლიტიკური ატმოსფერო იქნება ქვეყანაში, ვინაიდან ყველას ეცოდინება ვინ რას აკეთებს, გეგმის მიხედვით იქნება ყველაფერი წარმართული. ანუ ის მღელვარებები, რომლებიც ჩვენს ქვეყანას აი ცოტა ხნის წინ ჰქონდა, რეალურად სრულიად მოხსნილი იქნება. თუ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას და თქვენ იცით რომ სამწუხაროდ ძალიან ისეთი უკვე ქრონიკული პარტიების გახსნის ფორმატში არის ჩვენი ქვეყანა, თუ რაიმე ეკონომიკური რაციონალი გეგმა გააჩნია, მოდით ერთად ვიმუშაოთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ახლა მე რაც მოვიძიე, აი რა სხვაობა არის პოლიტიკური გეგმებისა და აი მართლაც პროფესიულ გეგმებს შორის, ხო, რომ პოლიტიკურ გეგმებში არის დეკლარირებული გარკვეული თეზისები, იდეები და არის საუბარი იმაზე, რომ თუ ის იდეები განხორციელდება, მივალთ ამ შედეგამდე. თუმცა მნიშვნელოვანი ყველაზე არის გზა იდეიდან შედეგამდე როგორ უნდა მიხვიდე. ეს გზა უნდა იყოს გაწერილი ციფრებში, კონკრეტიკაში და სამწუხაროდ მე ასეთი გეგმა ვერც ერთ პოლიტიკურ პარტიას და გარკვეულ დაჯგუფებას ვერ აღმოუჩინე. მიუხედავად ჩემი პატივისცემისა და თუ რაიმე ინიციატივა არსებობს და სურვილი არსებობს, ყოველგვარი პოლიტიზირების გარეშე, აი არის დღევანდელი ინიციატივა, მოვიდნენ ყველა ერთად დავსხდეთ, გავაკეთოთ ის ერთიანი გეგმა, რომელიც იქნება მისაღები პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობისათვის, ხალხისათვის, მომავალი თაობებისათვის და მერწმუნეთ რომ არავითარი პოლიტიკური დაძაბულობა და არეულდარეულობა ქვეყანაში აღარ იქნება. კახი დიდი მადლობა ბატონო გიორგი, მეც ამიყოლიეთ აგერ ახლა წავიოცნებე რომ ახლა ჩვენ მე ვიფიქრე ჯერ სახალხო მეურნეობის დაგეგმა, სოციალურ-ეკონომიკური განვითარების გეგმა. მე ახლა ვფიქრობდი იცით რომ აი პრინციპში რა თქმა უნდა მოხდეს კავკასიის განვითარების გეგმა ტელეკომპანიის თუ არა რეგიონის დამერწმუნეთ ადრე თუ გვიან ჩვენ მივალთ იქამდე სომხეთისას და აზერბაიჯანის განვითარების გეგმაც უნდა მოვაქციოთ ჩვენი განვითარების გეგმაში ასევე ჩრდილო კავკასიის განვითარების გეგმაც შეიძლება იგივე რუსეთისა და თურქეთის განვითარების გეგმის სინქრონიზება მოვახდინოთ ჩვენი ქართული გეგმის შეჯერება შექმნაში. ნახოთ რა ვიცი იდეა მართლა საინტერესოა მე წარმატება მინდა გისურვოთ ბატონო გიორგი უცბად გავიდა 1 საათი აი ღმერთმა ქნას რომ აი ენთუზიაზმი აშკარად იგრძნობოდა გადაჭედილი დარბაზით ამდენი ცნობადი ქართველისა მე არ მინახია გენერატორი აღმოჩნდა პატრიარქი აღმოჩნდა თქვენ ღმერთმა ქნას რომ ამ იდეამ გაივაკოს და დაიდოს რაღაცა დიდი ქართული კავკასიური და ზოგად საკაცობრიოს წარმატება მინდა გისურვოთ ბატონი გიორგი გოგუაძე გახდა ჩვენი სტუმარი ამ ადამიანს ყოველგვარი პოლიტიკური და რაღაც ისეთი კარიერისტული მიზნების მიღმა აქვს გრანდიოზული იდეა რომ ყველამ ერთად შევქმნათ ესე ვთქვათ შევთანხმდეთ ქართული მომავლის შესახებ გმადლობთ რომ გისმენთ დაგველოდეთ მინდა გითხრათ რომ მეორე ბლოგში ბატონი კონსტანტინე გამსახურდია და ქალბატონი გუგური მაღრაძე იქნება დღეს რაღაც ეროვნული ყრილობის საკოორდინაციო რაღაცა შეიქმნა და ამასთან დაკავშირებით დეტალურად ვისაუბრებთ. დაგველოდეთ.